მოგესალმებით ევლოგჯიდან. ეს ვიდეო იქნება აკუმულატორის ტევადობის ტესტერის აწყობაზე. ესეთი საჭირო მოწყობილობა, რომელიც ნებისმიერი სახის აკუმულატორს უბრალოდ შეაერთებ და ავტომატურად დატენის ბოლომდე, შემდეგ დასვავს, ანუ განმუხტავს და განმუხტვის მომენტში დაითვლის ტევადობას. მე მყავს Toyota Prius-ი მანქანა და ეს ბოლო დღეების განმავლობაში მქონდა შეხება აკუმულატორთან, დავშალე რამოდენიმე ელემენტი შევცვალე და ესეთი ტესტერი დამჭირდა მოკლედ და პრინციპში ბევრს დაჭირდა, იმიტომ რომ ესე დაემთხვა კაკრას მაგთემებში რომ ვიყავი, რამოდენიმე მომწერა YouTube-ზე და Facebook-ზე ეს რო პრიუსის ელემენტის ტესტერის აწყობა საინტერესო იქნებაო და პრინციპში რატომაც არა თან ჭირდება და მოკლედ ეს ვიდეო იქნება პრიუსის კი არა და ნებისმიერი აკუმულატორის ტევადობის ტესტერის მოწყობილობაზე. ანუ მთავარი პრინციპი რა არის ახლა ამ მოწყობილობის, როგორც გითხარით, ანუ ტენის ბოლომდე მე რესვავს იგებს ტევადობას ამ განმუხტვის პროცესში. განმუხტვის პროცესში, ანუ რაღაც კონსტანტ დენის ძალაზე ამუშავებს, ანუ დატვირთვას, მაგალითად რაღაც 3 ამპერზე გააჩნია ელემენტს, 5 ამპერზე, მაქსიმუმ 5 ამპერზე შეუძლია მუშაობა, დატენვა და განმუხტვა, თუმცა ესეც დეტალების ამბავი არის, თუ უფრო ძლიერ კვების ბლოკს და ასე შემდეგ დეტალებს ჩამოყენებს, პრინციპში რატომაც არა 10 ამპერზე შეიძლება 15-ზეც. სამი რეჟიმი აქვს ამ მოწყობილობას, ეს არის დატენვა, განმუხტვა და ტესტი. ტესტი მოიცავს ორივეს, ანუ ჯერ ტენის, მერე განმუხტავს. ყველაფრის მართვა ხდება ეკრანიდან და ღილაკებით, სამი აკუმულატორის ტიპთან შეუძლია მუშაობა ჯერჯერობით, თუმცა ეს უკვე პროგრამის აპდეიტის ნაწილი არის, თქვათ ნებისმიერის დამატება შეიძლება. სამი, ეს არის ლითიუმიონი პრიუსის ელემენტი და მჟავა აკუმულატორი, ნუ პრიუსის ელემენტი არ არის, თავისთავად იქ მიმდევრობით 6 ელემენტია, ნიკელ კადმიუმია იგივე, თუმცა მოთხოვნიდა გამომდინარე, რომ პრიუსის ელემენტი პრიორიტეტული ამ შემთხვევაში რატომაც არა. ტექნიკური პრინციპი რა არის ახლა, ანუ თვითონ ტვინი, თავი მიკროკონტროლერი არის ESP32, რომელიც აკონტროლებს, ანუ თავი მიღწევა რა არის, რომ რატო გამოვიდა ადვილად ეს მოწყობილობა, რომ თავი გასაღები აქ არის ის, რომ ESP32-დან შეგვეძლოს ჩვენ ზუსტი მართვა დენის ძალის და დენის ზაბვის. DC-to-DC კონტროლერი ავიღე, step-down კონვერტერი, რომელსაც ESP32 მართავს, როგორც დენის ძალის ნაწილში, ასევე ზაბვის ნაწილში. ანუ კოდიდან გახდა შესაძლებელი ზაბვის მართვა step-down კონვერტერის და ასევე დენის ძალის, რაც ხელფეხს გვიხსნის ნებისმიერ ამაში, ხო, დანარჩენი უკვე ლოგიკის ამბავია და ასევე განმუხტვის ნაწილში. განმუხტვის ნაწილი არის საინტერესოდ, თვითონ კონსტანტ დენის ძალა შექმნილია ანალოგური წრედით, ეს არის ოპერაციული გამამძლებელი პლუს ველის ტრანზისტორი, რომელსაც აკონტროლებს ESP32 თავის ანალოგური ფეხით, ხო, ფეხით, რომელზეც პირდაპირ ძაბვა გამოდის 0-დან 3 ვოლტამდე, ხო, და ამ ფეხის საშუალებით ოპერაციული გამამძლებელი, ესე იგი, მართავს ველის ტრანზისტორს ისე, რომ მიიღოს დენის ძალის კონსტანტ დატვირთვა რაღაც რეზისტორებზე, რომელიც არის რადიატორზე, და მოკლედ ეს არის პრინციპი ამ მოწყობილობის, ანუ დატენვა და განმუხტვა, ამ ძირითადი ორი ნაწილისგან შედგება და მესამე, ნუ ციფრული კონტროლი ამ ყველაფრის, ხო, მენიუ, პატარა ეკრანი მაქვს გამოყენებული, OLED დისპლეი, რომელზეც გამოდის მენიუ, სადაც შეგვიძლია ნავიგაცია და ასევე ჩართვა, გამორთვა. ვიდეოს ბოლოს სამივე ტიპის აკუმულატორს დავტესტავ, მე აქ მაქვს მჟავა აკუმულატორიც პრიუსის ელემენტის და ლითიუმიც. თუ ეს ვიდეო იქნება პოპულარული და შესაბამისად გამოხმაურებაც ექნება და ასე შემდეგ, მეორე ნაწილი შემიძლია გადავიღო, სადაც უკვე 5-ში ჩავსო ამ ყველაფერს და უკვე საბოლოო დასრულებული პროდუქტის სახეს მივცემ. პრინციპში ყველაფერი დასრულებულია, მუშაობს უბრალოდ, ბრედბორდზეა ეს ყველაფერი და არის ამონტაჟო დაფაზე რა, მოკლედ. მოკლედ, თუ საკმარისი ინტერესი გექნებათ ამ მოწყობილობაზე, თავისთავად ცხადია ამასაც გადავიღებ. შეიძლება დაჟე იქამდეც მივიდეთ, რომ PCB დავაპროექტოთ, მე JLC PCB-ზე და 1000 საიტი როა, მოკლედ, წამებში რო ამზადებენ, გავაგზავნო, ჩამოვიდეს და უფრო ისეთ სერიოზულ სახე მივიცეთ ამ ყველაფერს. ხო, მოკლედ, ნახეთ აწყობის ვიდეო. ესეთია პრინციპული ბლოკ სქემა. მოკლედ, ჩვენ გვაქვს ESP32 მიკროკონტროლერი, ეს არის დატენვის ნაწილი, ჩარჯინგის და ეს არის დისჩარჯინგის ნაწილი და რელეები, რომელიც რთავს და თიშავს, ანუ მოუდებს, ხო, ჩარჯის წრეს და დისჩარჯის წრეს. ეს არის ერთმანეთთან დამოუკიდებელი რელეები იმისთვის, რომ იზოლირებული ყოფილიყო წრედი და თავიდან ბოლომდე მქონოდა კონტროლი, ანუ მთლიანად შემიძლია გავთიშო დისჩარჯის ნაწილი ელემენტიდან და ასევე მთლიანად შემიძლია ჩართო და გავთიშო ჩარჯი
ჩარჯინგის ნაწილი ორივე რელეს დამოუკიდებლად ვაკონტროლებთ მოკლედ ESP32-დან. დანარჩენი თვითონ უკვე შიგნით კონსტანტ დენის ძალა როგორ იქმნება და ასევე კონსტანტ დენის ცაბვა როგორ იქმნება step-down კონვერტერით ESP32-ის მართვის ქვეშ, ამ ყველაფერს გავვილით. Ეს არის ESP32, რომელიც იქნება მთავარი მიკროკონტროლერი ჩვენს მოწყობილობაში და რომელიც გააკონტროლებს აი ამ DC-to-DC კონვერტერს, step-down კონვერტერს, რომელიც პასუხისგებელი იქნება ელემენტის დატენვის ნაწილზე. პრინციპში ყველაზე საინტერესო მომენტი ამ ვიდეოში არის ეს, თუ როგორ შეძლებს ESP32 ამ step-down კონვერტერის გაკონტროლებას. ეს გვაძლევს პრინციპში საშუალებას, რომ ნებისმიერი ტიპის ელემენტთან შეგვეძლოს მუშაობა, ანუ კონკრეტულად დატენვა, იმიტომ რომ თუ ვაკონტროლებთ ძაბვას და ძალას, მეტი პრინციპში არაფერი არ არის დარჩენილი, ხო? საკმაოდ პოპულარული კონვერტერი არის, ყველას გექნებათ ალბათ შეხება, რომელსაც აქვს ორი პოტენციომეტრი, დენის ძალის რეგულატორი და დენის ძაბვის, და სწორედ ამ პოტენციომეტრების მაგივრად ESP32 გააკონტროლებს მას სრულად. აი ეს არის ციფრული პოტენციომეტრი, რომელსაც აი აქეთ მხარეს აქვს ანალოგური გამომავალი სამი ფეხი, რომელიც არის ზუსტად პოტენციომეტრის სამი ფეხი, ახალია კიდევაც Z. მოდელი ამ პოტენციომეტრის არის X9CAS3, ბოლო სამი ციფრი აღნიშნავს წინაღობას, ანუ ეს არის 10 კილოომიანი ვერსია და ზუსტად 10 კილოომიან ანალოგურ პოტენციომეტრს ვანაცვლებ ამით. ერთი მნიშვნელოვანი მომენტია გასათვალისწინებელი, მე ეს გამოვიყენე დენის ძალის პოტენციომეტრის ნაცვლად და ვერ შევძელი გამოყენება ძაბვის პოტენციომეტრის ნაცვლად, იმიტომ რომ თვითონ ამ ჩიპს შეუძლია მხოლოდ 5 ვოლტამდე დენის ძაბვაზე მუშაობა, ანუ თუ უფრო მაღალ ძაბვაზე მუშაობს ანალოგური პოტენციომეტრი, ვერ ჩაანაცვლებს ეს ციფრული პოტენციომეტრი, იმიტომ რომ დაიწება, ანუ ძაბვა არის მნიშვნელოვანი, მოკლედ არ უნდა აცდეს ის ძაბვა, რომელსაც პოტენციომეტრი აკონტროლებს 5 ვოლტს. დენის ძალის ნაწილში პოტენციომეტრზე არ იყო სადღაც 3 ვოლტზე მეტი, ამიტომ შვენივრად დააჯდა ეს ციფრული პოტენციომეტრი, ხოლო ძაბვის ნაწილს რაც შეეხება ტრანზისტორების და რეზისტორების საშუალებით, იქაც იქმნება წინაღობები უბრალოდ ეტაპებად, ზუსტად იმ სტეპებით, რაც გვჭირდება ჩვენ ზუსტად ის ძაბვები, ანუ ლითიუმ იონის დატენის შემთხვევაში, პლიუსის ელემენტის დატენის შემთხვევაში და მჟავა აკუმულატორის შემთხვევაში, ანუ სხვადასხვა ძაბვები იქმნება ორი ტრანზისტორის და სამი პოტენციომეტრის საშუალებით. პრინციპი რომ მოკლედ ავხსნა, ეს ტრანზისტორები ანუ რთავენ ამ პოტენციომეტრებს შესაბამისად, ერთი არის გასტორებული რაღაც ძაბვისთვის, მეორე შესაბამისი ძაბვისთვის, მესამეც და დიჯიტალ პინების საშუალებით ESP32-დან ტრანზისტორის ბაზები ირთვება, ითიშება იმის შესაბამისად, რა ძაბვის დაყენება გვინდა, ანუ ანაცვლებს პოტენციომეტრებს სქემაში. რაც შეეხება დენის ძალის და ძაბვის სენსორს, მე მაქვს გამოყენებული ADS1315, ძალიან ცნობილი პოპულარული ჩიპი, 16 ბიტიანი ანალოგ თუ დიჯიტალ კონვერტერი, რომელიც C2C, I2C, როგორც გინდათ, ამ პროტოკოლით უკავშირდება ESP32-ს და აწვდის ინფორმაციას ძაბვაზე. არის 4-ხარხიანი, აქვს ორი მოუდი მუშაობის, ეს არის დიფერენცირებული გაზომვა და არის ჩვეულებრივ 4-ხარხიანი, ანუ ცალსაკე ground-ი და reference to ground-ი, ესე ვთქვა და მე ვიყენებ დიფერენცირებულს, იმიტომ რომ უფრო ზუსტი და სტაბილურია და მოკლედ და ასეთ შემთხვევაში ორარხიანი ხდება ეს ჩიპი და მეტი არც მჭირდება, ვზომავ დენის ძალას და დენის ძაბვას. დენის ძალის სენსორად მე მაქვს გამოყენებული 5 ვატიანი სამი რეზისტორი, 0.1 ომიანი, სამივე არის ერთმანეთთან პარალელურად და ვიღებ სადღაც 0.03 ომს. და ეს არის მიმდევრობით ჩართული თვითონ დატვირთვაზე მთავარ წრეთში და მარტივად ომის კანონის მიხედვით, რაც უფრო მეტი დენის ძალა გაივლის წრეთში, მით მეტი ძაბვის ვარდნა იქნება ამ რეზისტორზე, შესაბამისად სინჯავთ აქაც პირდაპირ ძაბვას, რომელიც მე ჩაოლობრად ფორმულით გადაგყავს დენის ძალაში. რაც შეეხება განმუხტვის, ანუ დისჩარჯის ნაწილს, მე თავიდან გადავწყვიტე PWM-ით გაკეთება, ანუ ESP32-დან დაგენერირებული პულსები მართავს ტრანზისტორს, რომელიც შემდეგ ხსნის და კეტავს დენს რეზისტორებში. და თავისთავად დატვირთვა პროპორციული არის უკვე პულსის ზომაზე და კონტროლირებადია ბევრად უფრო მარტივად, ხო? მაგრამ აქ იყო პრობლემა ფიდბექი. იმისათვის რომ კონსტანტ დენის ძალის დატვირთვა შექმნათ, ანუ უცვლელი დენის ძალის დატვირთვა, იმის მიუხედავად დენის ძაბვა ადის თუ ჩადის, რაღაცნაირად მიკროკონტროლერმა უნდა იცოდეს რეალურ დროში რა დენის ძალა არის წრეთში და იმის შესაბამისად აკონტროლოს PWM-ი. პრინციპში ამ გზითაც წავედი, მაგრამ პრობლემა იყო ის, რომ რაღაცნაირად მაინც არასტაბილური იყო, რაღაც პატარა რხევა ჰქონდა, ანუ იმის გამო რომ რეზოლუცია არის დაბალი პირველ რიგში ამ PWM-ის და მეორე კიდე ADS1315 ანალოგ
digital converteri. Mai înde mai strapi arari, da ცოტა სემფლი იძლევა წამში. Ვერ ქონდა რეალური კონტროლი, ანუ რაღაცნაირად თავისთავად ვაკონტროლებთ, მაგრამ გვიან იღებდა გადაწყვეტილებას ESP32-ზე, ანუ მილიწამებზია საუბარი, რაც მე რაღაცნაირად რხევას იწვევდა. Მე ისე აწევდა, მე ისე ჩამოწევდა. Ერთი სიტყვით, დაბალი რეზოლუციის PWM-ის და ნელი სენსორის გამო ფართო დიაპაზონის გაკეთება მიწევდა, ანუ მინიმუმ და მაქსიმუმ ძაბვებს შორის და ამ მინიმუმს და მაქსიმუმს შორის რხევა ხდებოდა, რაც პრინციპში კი იმუშავებდა თავისთავად, მაგრამ ნაკლებად ზუსტ მონაცემს მოგცემდა და საბოლოო ჯამში გადავწყვიტე, რომ დენის ძალის დატვირთვის მომენტში ანალოგური გზით წავიდე, ანუ ოპერაციული გამაძლიერებელი პლუს ველის ტრანზისტორი და ეს რეზისტორები, რომელთაც აკონტროლებს ESP32 თან უმარტივესად, იმაზე მარტივად, ვიდრე PWM-ით ხდებოდა კონტროლი. აი ესეთია კონსტანტ დენის ძალის დატვირთვის სქემა, რომელიც შედგება ოპერაციული გამაძლიერებლისგან LM358 და ველის ტრანზისტორისგან, ამ შემთხვევაში სხვა ველის ტრანზისტორია სქემაში, იმიტომ რომ Google-დან გადმოწერია სქემა და მე მაქვს IRLB2505 გამოყენებული და აი ეს ნაწილი RC ფილტრი, რომელიც იმისთვის არის, რომ PWM-ი გადაიყვანოს შესაბამის ძაბვაში, ჩვენ შემთხვევაში საერთოდ არ გვაქვს, იმიტომ რომ ESP32-ს აქვს ეს ინტეგრირებული, ანუ რომელიღაც ორი analog out ფეხი აქვს, რომელზეც შეგიძლია პირდაპირ 0-დან 3.3 ვოლტამდე პროგრამულად რაც გინდა ძაბვა მიაცემინო. ანუ მოკლედ რო ვთქვა, ჩვენ გვაქვს ესე იგი მიკროკონტროლერი ESP32, რომლის ფეხიდანაც მოდის ძაბვა, ის ძაბვა, რასაც მე ვეტყვი პროგრამულად და შედის ოპერაციული გამაძლიერებლის პლუს ინპუტ ფეხში. შემდეგ ოპერაციული გამაძლიერებელი აუტპუტზე ყოველთვის ეცდება ისეთი ძაბვა მიიღოს, რომ აი აქ დაუბრუნდეს, ნუ თუ რა თქმა უნდა ფიდბექი კონფიგურაცია არის აწყობილი, ის ძაბვა დაუბრუნდეს, რაც იქნება ზუსტად ამის ტოლი, ხო? ანუ გამოდის, რომ ოპერაციული გამაძლიერებელი ისე მართავს ველის ტრანზისტორს, რომ აი აქ მიიღოს ზუსტად იგივე ძაბვა, რაც იქნება აი აქ. ანუ გამოდის, რომ თუ პირდაპირ უბრუნებს ძაბვას აი აქედან ფიდბექ ლუპით მინუს ფეხზე, გამოდის, რომ ესე იგი პირდაპირ ძაბვას გაიმეორებს, ანუ რასაც მიიღებს აქ ძაბვას, იგივე ძაბვას შექმნის აი აქ. უბრალოდ ტრანზისტორის გამოყენებით და ბევრად უფრო მეტი ძალის პოტენციალით, ხო? ანუ გამოდის, რომ სინამდვილეში LM358, ანუ ოპერაციული გამაძლიერებელი ქმნის ფიქსირებულ წინაღობაზე ფიქსირებულ ძაბვას, რაც შესაბამისად ნიშნავს ფიქსირებულ დენის ძალას და ზუსტად ამიტომ ვეძახით კონსტანტ დენის ძალის დატვირთვის სქემას. საბოლოო ჯამში მივიღეთ, რომ ეს კონსტანტ დენის ძალის დატვირთვა მართვადი არის მხოლოდ აი ამ ძაბვის საშუალებით. აქ რაც იქნება ძაბვა, თქვათ 1 ვოლტია, მაშინ 1 ამპერი იქნება დატვირთვა, თუ ეს 1 ომია წინაღობა, ხო? თუ 2 ვოლტი იქნება, 2 ამპერი იქნება დატვირთვა და შესაბამისად. ანუ ეს ყველაფერი მართვადია იმის შესაბამისად, რა ძაბვა მოდის ESP32-დან. ანუ გამოდის, რომ კონსტანტ დენის ძალა, რა ძალით იქნება დატვირთვა, არის უკვე ESP32-ის ხელში. ელემენტის განმუხტვისას წარმოქმნილი დიდი რაოდენობით სითბური ენერგია გასანეიტრალებელია და სწორედ ამისთვის იქნება ეს ორი 10 ვატიანი რეზისტორი, საკმაოდ დიდი ალუმინის რადიატორი და ტრანზისტორი თავისთავად. მე ამ ყველაფერს დაუყენებ აქტიურ გაგრილებასაც, ანუ coolers დავაყენებ იმისთვის, რომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია განმუხტვა, მით უმეტეს მჟავა აკუმულატორის, ამიტომ დამატებით უსაფრთხოებისთვის და ტემპერატურული სტაბილურობისთვის აქტიური გაგრილება არ არის ცუდი იდეა. ეს კი რელეების მოდული, ერთ-ერთი მათგანი კრავს დამუხტველ წრეს, ხოლო მეორე განმუხტველ წრეს. რაც შეეხება ციფრულ ნაწილს, შედგება აი ამ OLED დისპლეისგან, რომელიც არის 1024-ზე რეზოლუციით. მოკლედ გაყოფილი მაქვს ეკრანი შუაზე და მარცხენა მხარეს ხედავთ ამპერის მაჩვენებელს, დაბლა ძაბვის მაჩვენებელს და მარჯვენა მხარეს უკვე ზემოთ არის რეჟიმი, თუ რა რეჟიმზე არის ჩართული მოწყობილობა, ქვემოთ არის ელემენტის ტიპი და ბოლოს თვითონ მილიამპერების საათში მთვლელი, რომელიც ითვლის იმ შემთხვევაში, თუ მიმდინარეობს განმუხტვა, ანუ დისჩარჯი. აი ეს ღილაკები არის სანავიგაციო მენიუში და საყენებლად პარამეტრების, ზედა ცვლის თვითონ უკვე რეჟიმს, ტესტი, ჩარჯი, დისჩარჯი, ქვედა ღილაკი ცვლის ელემენტის ტიპს, ლითიუმიონი, პლუსის ელემენტი და მჟავა აკუმულატორი, ჯერჯერობით ეს სამი გვაქვს მენიუში და შემდეგ უკვე მთვლელი, როგორც გითხარით. ეს ყველაფერი ხდება ESP32-ში მიკროკონტროლერში, რომელიც
იკვადრაცე პროტოკოლი თუ კავშირდება აი ამ ADS1115-საც და ასევე OLED დისპლეისაც, ანუ ესენი პარალელურად ზიან ხა ESP32-ის SDA და SCL ფეხებზე. ესე გამოიყურება კოდი პროგრამული და ვისაც აინტერესებს პრინციპში შეუძლია გადახედოს ფაილად მიუთითებ ლინკს ვიდეოს აღწერაში. რამოდენიმე საინტერესო მომენტი მინდა გაჩვენოთ კოდში. ერთ-ერთი არის ის, რომ მაგალითად ჩვენ რაღაცნაირად გვჭირდება, რომ ESP32-მა ბუფერინგი გააკეთოს, ანუ იძაბვა თუ 10 და მაქსიმუმს ან ჩამოცდა მინიმუმს, შეიძლება რაღაც ისე მოხდეს, რომ კაბელი გამოძრეს ან რაღაცა პამეხი მოხდეს, რაღაცა ზედმეტი ძაბვა და ახოს უცებ ხო პულსი და შემდეგ უკვე ჩაოლობრივად დასტაბილურდეს ყველაფერი, მაგრამ თუ ამ მომენტში ESP32-ის ციკლი მოხდა იმ პირობაზე, სადაც წერია რომ თქვათ უხეშად if რაღაცა მეტია რაღაც ძაბვაზე, გამორთე და თავიდან ასეც გავაკეთე, მაგრამ სტაბილურობა არ ქონდა, იმიტომ რომ აი ზუსტად ამიტომ რაც წეღან თქვი, რომ თქვა თუ კაბელი გამოძრა ან რაღაცა, მოკლედ რაღაცნაირად ბუფერი გჭირდება, რომ დარწმუნდეს პროგრამა, რომ ნამდვილად ძაბვა 10 და მაქსიმუმს ან ჩამოცდა მინიმუმს. ანუ რაღაც დრო უნდა ავიღოთ. მე მაქვს ესე იგი კაუნთერი, ესეთი მთვლელი შემოღებული. ანუ თუ პირობა რაღაცა რაოდენობით შესრულდა, მაგალითად ჩემ შემთხვევაში 20 ჯერ, უკვე იღებს გადაწყვეტილებას, ასევე პირიქითაც, ანუ თუ ძაბვა ჩამოცდება ქვემოთ. ასევე საინტერესო იყო ის, რაც მე არ ვიცოდი, ანუ ESP32 არის ორბირთვიანი პროცესორი და პროგრამულად შეგიძლია, ესე იგი, ბირთვებზე გაანაწილოს საქმე, ანუ ორი ლუპი შეგიძლია გააკეთო, ერთი იმუშავებს ერთ ბირთვზე, მეორე იმუშავებს მეორე ბირთვზე. დანარჩენი ჩვეულებრივად კოდი, ეხა დეტალებს აღარ გავყვები, ძალიან გაწელავს ეს ვიდეოს და გადავიდეთ უკვე უშუალოდ ამ ყველაფრის დატესტვაზე, როგორ მუშაობს, ნახოთ, შევაერთოთ ელემენტები, გავიგოთ დევადობა. მე აქ მაქვს ძველი პრიუსის ელემენტები, რომელიც შევცვალე და წავითამაშოთ, ეხლა ნახოთ, როგორ სინჯავს ძაბვას, დენის ძალას და ასე შემდეგ. თვითონ ტესტის პროცესი, ანუ სრულად დატენვის და განმოხტვის, ძალიან გრძელია და გადასაღებად არის თული, თუმცა რასაც მოვახერხებ ტაიმლაპსით შემოგთავაზებთ რამოდენიმე ვარიანტს. შევაერთეთ ეხლა პრიუსის აკუმულატორი და ნახოთ, შევამოწმოთ ძაბვას რამდენად ზუსტად აჩვენებს. 7.51 გვაქვს ჩვენს მოწყობილებაზე და მულტიმეტრზე გვაქვს ზუსტად იგივე, რაც ძალიან კარგია. ანუ ეს ეხა მეტნაკლებად დაკალიბრირებულია რეზისტორების მნიშვნელობები და ასე შემდეგ, თუმცა მაინც ბრედბორდია და სიზუსტე ბევრად უკეთესი იქნება უკვე დასრულებულ ვარიანტში. ნახოთ ლითიუმი. Ну, რაღაცაც დომილება შეიძლება იყოს მილივოლტებში, რაც უკვე აღარ მაინტერესებს. მეტი სიზუსტე აქ საჭირო ნამდვილად არ არის. შვენიერი სიზუსტეა ძაბვის ნაწილში, ეხლა ვნახოთ დენის ძალის ნაწილში. ეხლა მე მაქვს შეერთებული პრიუსის აკუმულატორი, შესაბამისად ავირჩევ ელემენტის ტიპს და რეჟიმს, გავუშვათ დატენვაზე, რომ ნახოთ ამპერაჟი რამდენად ემთხვევა რეალურს და მოკლედ მულტიმეტრი გვიჩვენებს 3.09 ამპერს და ზუსტად იგივე გვიჩვენებს ჩვენი მოწყობილობაც. ანუ ამპერმეტრიც პრინციპში საკმაოდ ზუსტია, საკმარისე მეტადაც კი. როდესაც ჩართულია მოწყობილობა, თქვენ ხედავთ აი ციმციმებს მარჯვენა მხარეს კუთხეში ეკრანზე წერტილი. ეს გავაკეთე იმისთვის, რომ ადვილად შესამჩნევი იყოს, როდის არის ჩართული, როდის არის გამორთული მოწყობილობა. აი ხა გამორთე და ციმციმაც გაჩერდა. ეხლა ვნახოთ განმუხტვა როგორ მუშაობს. ავირჩიოთ discharge და გავუშვათ, აი ხედავთ, ისევე მთხოვა ამპერაჟი ერთმანეთს ეკრანზე და მულტიმეტრზე და ჩანს მინუსებში ორივეგან, ანუ პირიქით მოძრაობს დენი, ამ შემთხვევაში ელემენტიდან გამოდის. მიუხედავად იმისა, რომ ძაბვა ნელ-ნელა ჩამოდის ქვემოთ, ამპერები არ შეიცვლება და იქნება ფიქსირებული ზუსტად იმ კონსტანტ დენის ძალის დატვირთვის სქემის წყალობით, რომელიც LM318-ს განახეთ. მარჯვნივ ქვედა ნაწილში ხედავთ მილიამპერების საათში როგორ იმატებს და ითვლის, რაც დრო გადის. უამრავი ფუნქციის დამატება შეიძლება პროგრამულად უკვე ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა ასე თუ ისე გამართულად მუშაობს, ინფორმაცია გვაქვს სენსორებიდან და ასევე კონტროლი შეგვიძლია დენის ძალაზე და ძაბვაზე. აქ უკვე შემზღუდველი მხოლოდ ფანტაზია არის. მაგალითად შეიძლება დავამატოთ შიდა წინაღობის საზომი, ანუ quick ტესტი, ესე რომ აქვთ ხოლმე ზოგადად ელემენტის ტესტერებს, რომ შიდა წინაღობა გავიგოთ, რომ იმისთვის, რომ რაღაც 2-3 საათი არ ველოდოთ ელემენტს ვარგა თუ არა, შეიძლება quick ტესტმა ეგრევე ამოაგდოს, რომ არ ვარგა.
და იქვე დამთავრდეს. Შემდეგ შეიძლება ვთქვა დენის ძალის კონტროლი მენიუდან რო ვთქვა სხვადასხვა ელემენტის ტიპებზე ჩვენ თვითონ განსაზღვროთ ამ ეტაპზე პირდაპირ კოდში მაგ გაწერილი რომელი ტიპის ელემენტზე რამდენი ამპერით უნდა დაიტენოს და განიმუხტოს და შეგვიძლია ესეც პრინციპში მენიუში გამოვიტანოთ. ასევე შეიძლება მაგალითად ალარმის გაკეთება თუ ვთქვა გამოძრა კაბელი, მოძრა ელემენტს ან რაღაცა მოხდა მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს, თუ დაიკარგა დენის ძალა ან ძაბვა და ასე შემდეგ. შეიძლება ალარმის გაკეთება, რომ წრიპინი დაიწყოს, სანამ გამოირთვება. Კიდევ შეიძლება შენახვა, თქვა წინა ტესტების რეზულტატების, იმიტომ რომ ფლეშ მეხსიერებაც აქვს ამ ESP32-ს. მოკლედ უამრავი ფუნქციის გამოყენება და გაკეთება შეიძლება ამ ეტაპისთვის. ამით დავამთავრებ და ახლა გაჩვენებთ time-lapse ვიდეოებს რამოდენიმე ელემენტის ტიპზე, რაც მოახერხე, რისი გადაღებაც მოახერხე. Და ვნახოთ ლითიუმის ელემენტის ტესტის time-lapse. Multimetri itișeba holme aman arda gabniot sakmao didi khani mimdinareobs es protsesi da ramodeni imager itișeba multimetri da shemdeg khelis tav holme ai damtavra da vnakhot ekhla shedegi 1080 miliamperi saatchi es aris lithium ionis elementi amogebuli zveli laptopidan ekhla zustat igive protsedura vnakhot priusis elementis shemtkhovashi zhan gadaglili priusis elementebi mak me shemorchenili da ნახოთ აბა რამდენ მილიამპერ საათში გაკაჩავს. ჯერჯერობით იტენება. Და სადღაც 8.4 ვოლტს რომ აცდება, კოდში ესე მაგასაზღული დაიწყებს უკვე დისჩარჯს, ანუ განმუხტვას. აი დაიწყო განმუხტვა 3 ამპერზე. მილიამპერების საათში ნენენა იზრდება, ნახოთ სადამდე გაკაჩავს. სადღაც 5.5 ვოლტამდე ვაწურინებ 257 მილიამპერი საათში. ამასობაში მეორე ჰიბრიდის აკუმულატორის ტესტი დავიწყე, წესით იგივე იდენტურ მდგომარეობაში უნდა იყოს. ნახოთ მაინც საინტერესოა, რამდენს გაკაჩავს. ზოგადად ამ ტიპის ჰიბრიდის ელემენტის ტევადობა ქარხნულად არის 6500, ანუ თავის დროზე ესე ეწერა რომ გამოვიდა. Ну თავისთავად მეორადი იქნება ალბათ 1-4000, მაქსიმუმ 5000 მილიამპერი საათში და როგორც ხედავთ ესენი მკვდარია 250 ვერაც და ამან 350-მდე გაკაჩა, ცოტათი აჯობა და მოდი ვნახოთ ახლა მჟავა აკუმულატორი. მე აქ მაქვს საკმაოდ დიდი ტევადობის მჟავა აკუმულატორი, ამიტომ მისი ტესტირების გადაღება ძალიან რთული იქნება თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ დიდხნიანი პროცესია, ამიტომ დაწყვეტებად გაჩვენებთ. ეხა მიმდინარეობს უკვე დისჩარჯი, ანუ მორჩა დატენვას და შემდეგ დაიწყო განმუხტვა და ითვლის ეხა მილიამპერებს 1800-ია. ნახოთ რამდენზე დაასრულებს. Paralelurat nakhot sitpuri kamerit gadagebuli video, sadats sitpuri mnishvnelobebi temperaturebshi archans, imito ragats arastsurat chavizere, magram daakhloebit 50-dan 60 gradusamde merqeobs, im shemtkhovashi tu aktivuri gagrileba ar aris chartuli, aktivuri gagrilebis anu kuleri shemtkhovashi sadats 40-45 gradus artsdeba es qolaperi me davteste. Qolaze tskheli tsertili tavistavat ari tranzistori rezistorebtan ertad, da tviton skemaze shedarebit metat tskheldeba ის ძალის სენსორი რეზისტორები, რომელსაც მე საბოლოო ჯამში რადიატორზე მივაწებებ. ამასობაში სადღაც 23000 მილიამპერ საათში ავწდით და ძაბვა არის 10.62 ვოლტზე, თუ სწორად მახსოვს ქვედა ზღვარი ძაბვის მიყენია 10.5 ვოლტზე და წესით უკვე მალე დაამთავრებს და ვნახოთ. დაამთავრდა ტესტი მჟავა აკუმულატორის და მივიღეთ 23286 მილიამპერი საათში, რაც პრინციპში იმაზე მაღალია, რასაც ველოდი. მოკლედ ყველაფერი სტაბილურად მუშაობს, ყველაფერი გამართულია. ერთადერთი ისღა დაგვჩენია, რომ ეს ყველაფერი დავაპროექტოთ PCB-ზე, ჩავსვათ ყუთში, გამოვიტანოთ ეკრანი, მივცეთ ამ ყველაფერს პროდუქტის სახე და ეგ არის და ეგ. See you.